მოგესალმებით შუადღემშვიდობის ყველას, ვინც მომართული ხართ 9:03 და 9:00-ზე ანუყურებს სტარვიზიას, მე თიკო ვარ და შემოგიერთით იმისთვის, რომ გაგაცნოთ საინტერესო ადამიანების საინტერესო სიახლეები და ჩემთან სტუმრად იმყოფებიან მერი კავთელიშვილი, პენსილვანიის უნივერსიტეტის სტუდენტი და ზაზა ასათიანი, პრინსტონის უნივერსიტეტის სტუდენტი. მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში გილოცავთ ამ შესანიშნავ მიღწევას და სულ მინდა რომ ისეთი წარმატებული გზა გქონდეთ მთელი ცხოვრების მანძილზე. მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა, რომ ეს რა თქმა უნდა ეს ადამიანები თვითონ მოგვიყევიან თავის ისტორიას, მაგრამ მაინც მინდა აღვნიშნო, რომ მერი კავთელიშვილს 4 უნივერსიტეტმა უთხრა დიახ, რომ მერი უნდათ რომ იყოს მათი უნივერსიტეტის სტუდენტი, ხოლო ზაზას 5 უნივერსიტეტმა უთხრა დიახ, აი ესეთი ამაყები არიან და მეც ასეთი ამაყი ვარ მასთან ერთად. დავიწყოთ თავიდან, რამდენ უნივერსიტეტში გქონდათ გაგზავნილი, მე როგორც ვიცი 20 უნივერსიტეტში შეიძლება მხოლოდ გაგზავნათ თქვენი მონაცემების და რა თქმა უნდა ვიცით უკვე რამდენმეც მიგიღოთ. მე დავიწყოთ შენ. ზოგადად 20-ში შეიძლება, იმიტომ აპლიკაციები ცალკე შეიძლება ასევე გააგზავნო. მე მქონდა 20-მდე უნივერსიტეტში, მაგრამ აქედან ძალიან ბევრი იყო დაზღვევის სკოლა, რომელიც არ გიღებს რეალურად, იმიტომ რომ იციან რომ უკეთესი უნივერსიტეტიც მიგიღებს და არ უნდა გაიფუჭონ იმის პროცენტულობა, რამდენი მე მივა უკან. აჰა, რა თქმა უნდა. შენ რამდენში გააგზავნე ზაზა? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მსმენელს. მეც დაახლოებით 15-ში გავაგზავნე, იმიტომ რომ როგორც აღნიშნა, რეალურად ეს არის 20 ხოლმე მაქსიმალურად, უფრო მეტი შეიძლება სინამდვილეში გააგზავნო, მაგრამ რეკომენდირებული არც არის, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო არის, კარგი რომ დაუთმო იმ კოლეჯებს, სადაც უგზავნი. მეც ამიტომ გავგზავნე 15-მდე კოლეჯს და თანხმობა მომივიდა 5-დან. და პირველი რა სად გააგზავნე, სად გინდოდა რომ მოხვედრილიყავი? რეალურად მე ხა იმ 15-დან მეც მქონდა დაზღვევის სკოლა, როგორც მე მაგნიშნა რამდენიმე, 1, 4, 5-მდე, მაგრამ დანარჩენი 10-ვე ისეთ კარგი უნივერსიტეტი იყო, რომ ნებისმიერ სიხარულით წავიდოდი. მაგრამ რა თქმა უნდა, დღევანდელი არჩევანით პრინსტონი იყო ის, რომელიც ბოლოს გადავწყვიტა, იმიტომ რომ მათი პროგრამა არის აქცენტი ბაკალავრიატზე და შესაბამისად ეს არის ძალიან მომგებიანი ჩემთვის პირველი 4 წელი. შენს პენსილვანიაში გინდოდა თუ იყო რამე ისეთი, რომელიც უკეთესი იყო? თავიდან გავაგზავნე ჰარვარდში, მაგრამ მე გადამომიტანეს ასე რომ თქვა ანუ ადრე გავაგზავნე ჰარვარდში და მითხეს რომ ჯერ ახლა პასუხს ვერ გეტყვითო, მე გეტყვით დასასრულებულ პასუხსო. და მე უკვე აღარ მიმიღეს. სამწუხაროდ, მაგრამ პენსილვანიის უნივერსიტეტიც არ არის ნაკლები და ძალიან მოყოფილი ვარ რომ აქ მოვხდე. კი, ნამდვილად არ არის ნაკლები და რომ მე როგორც ვიცი, ჰარვარდში მაინც გვაქვს გზა თქვენი. მაგრამ კიდათ რომ მაგისტრატურაში ცადოთ ბედი და იმედი მაქვს რომ აი მაშინ ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ პენსილვანიის და პრინსტონის მონაცემებით აუცილებლად მოხვდებით თქვენ სასურველ ჰარვარდში. და რა პროფესიას უნდა დაეუფლოთ? მე როგორც ვიცი, მერის უნდა რომ განსაკუთრებით ფიზიკაში ცადოს ბედი და მისი განათლება სწორედ ამ კუთხით არის. კი, ნამდვილად ძალიან მაინტერესებს ფიზიკა, იმიტომ რომ ვამბობ ხოლმე რომ ჩემი რატომების უმეტესობას ჩემს პასუხს და ცნობის მოყვარებას მიკმოყოფილებს. ახლა მაინტერესებს განახლებადი ენერგია და ვფიქრობ რომ ამით შევძლებ წვლილი შევიტანო პრობლემის გადაჭრაში დაწყებული გლობალური დათბობის დამთავრებული ეკონომიკური პრობლემებით. ზაზა, შენ რომელ პროფესიებს შორის მერყევ? მე ხა მერისგან განსხვავებით უფრო მერყევ, მაგრამ ეხა კონკრეტულად სფეროებს რაც შეეხება, მე უფრო ალბათ სოციალური მეცნიერებები, ან პოლიტიკა, ან რაღაც ჰუმანიტარული მეცნიერებები, მაგ სფეროებისგან ვიხრები. თუმცა ვფიქრობ რომ მინდა აუცილებლად ხელოვნებაში გავაკეთო მეორადი თუ არა თქვა პირველადი პროფესია. თუმცა პრინსტონს აღნიშნავ რომ ის აქვს კარგი, რომ იქ პირველი 2 კურსის დახურვამდე შენ არ გთხოვენ ოფიციალურად დაირჩა რაიმე პროფესია და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ გამოცდის სხვადასხვა სფეროებს და რეალურად მიხვდები სად ხარ კარგი და რა გაინტერესებს ძალიან კარგია, კი. ახლა ხედავთ პენსილვანიის უნივერსიტეტის რომ აი ამაზე მეცინება ხოლმე სულ არსებობს 2 უნივერსიტეტი ფილადელფიაში. პენსილვანიის უნივერსიტეტი და პენსილვანიის შტატის უნივერსიტეტი. ერთმანეთში სულ ერევა ხოლმე. და თავიდან ის ლოგო რო იყო თქვენ პენსილვანიის უნივერსიტეტი კი არა პენსილვანიის შტატის უნივერსიტეტი. აჰა, ძალიან კარგი. ანუ ვიდეოში იყო მთლიანად მიმოხილული ალბათ ეს და ასე და იმედი მაქვს რომ ხო, იმედი მაქვს რომ შემდეგში ნამდვილად არასწორ კადრებს დავადებთ. პრინსტონი მაინც იქნება სწორი, ხო ალბათ? კი, პრინსტონი ერთი არის. ნამდვილად სხვას ვერ ვიპოვეთ. თუმცა ეს ძალიან კარგი უნივერსიტეტია, უნდა აღინიშნო. კი, ნამდვილად. და ახლა გადავიდეთ მთავარ თემაზე, რა თქმა უნდა, ვიცით უკვე მიგვიღეს რაც სასიხარულო, მაგრამ მაინტერესებს ვიცი რომ რაღაც არის აუცილებელი რომ დააკმაყოფილო მათი მოთხოვნები, არის მოთხოვნა ქულებზე, სწავლაზეც, მაგრამ არის კიდევ რაღაც დამატებითი მოთხოვნები, რომელიც აუცილებლად უნდა დაადასტურა და თუ შენ გაქვს მაღალი მონაცემები, მაღალი ქულები, შეიძლება რომ ამ მიზეზებისგან გამო ვერ მოხვდე მაგას. რა მოთხოვნები იყო და შენი აზრით დავიწყოთ ზაზა შენით, მაინც და მაინც რა იყო ის ასე ვთქვათ პლუსი შენი, რაც
რის გამოც მოხვდი პრინსტონში. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს არ არის მარტო ქულებზე მოხვედა, იმიტომ რომ შეიძლება გყავდეს თქვა სიტყვაზე უმაღლესი ქულა ამ ტესტებში, მაგრამ მაინც ვერ მოხვდა. ამიტომ როცა მეკითხე მე ხოლმე თქვა რა ნიშნები მყავდა შემთხვევაში ვერიდები რომ თქვა, იმიტომ რომ ბევრი იგებს რომ ეს არის მინიმალური, რაც ზღვარი, რომელიც თუ არ ყავს ისე შენი ვერ მოხვდები, როცა ყოველ შემთხვევაში, როცა ჩვენზე მაღალი ქულებით რეალურად ბევრი არ მიუღიათ. ამიტომ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ექცევა ყურადღება რას აკეთებ კლასის გარეთაც და როგორ მოერგება ეს შენი ნიჭი, შესაძლებლობები, გამოცდილება პირველ რიგში იმ უნივერსიტეტს, სადაც მიდიხარ. ჩემ შემთხვევაში ჩემი აზრით ის იყო, რომ კლასის გარეთ მონაწილეობდი დებატების კლუბში, ვიყავი გაზეთში ჩართული ასევე სკოლის გია მაისაშვილთან დებატების კლუბში, მეც ვიყავ გაწარებული და გია მაისაშვილი ძალიან გვიყვარს ყველას და მოგიწვა გია მაისაშვილი. ჩემგანაც პირადი მოგეთხოვა ის დამეხმარა რაღაცებს და ასე რომ მინდა ხა ვისარგებლო და მადლობა გადავუხადო. გია მაისაშვილი მე როგორც ვიცი ჰარვარდში სწავლობდა და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე განათლებული ქართველია. ჩემთვისაც ერთ-ერთი სამაგალითო მაგალითი იყო ჩემთვის. ნამდვილად და ნამდვილად აუცილებელია. მე შენ რა პლუსები გქონდა ამდენ, რა თქმა უნდა ფიზიკა რომ ვიცით, კარგი ქულები ყავს, მე როგორც ვიცი მედალზე დაამთავრე სკოლა. მაინც რა იყო შენი მიღების ერთ-ერთი კიდევ მეც პირველ რიგში დავითანხმების ასეც რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კლას გარეშე რაც საკეთებ და მარტო ქულები და ნიშნები თუნდაც მაქსიმალური ქონდეს ყველაფერი ქულების ხრივ არ არის ეს საკმარისი და რაც თავარია არა მარტო ამ კლას გარეშე აქტივობებსაც აქცევენ ყურადღებას და ასევე აქცევენ ყურადღებას შენ პერსონალურ თვისებებს რამდენად გამოდიხარ კომფორტის ზონიდან რამდენად გახსნილი გონებით ხარ რამდენად ცდილობ რომ შენი თავი მართლა ყოველდღიურად განივითარო და რამდენად მზად ხარ და ამბიციური ხარ უფრო დიდ გამოწვევებსაც შეეჭიდო და რაც შეეხება ჩემ აქტივობებს ნუ ჩართული ვიყავი junior achievement-ის პროექტში, რაც ბიზნეს აკეთებას მოიცავდა ჩემი სკოლის გუნდთან ერთად და მართლა რეალური ბიზნესი გავაკეთეთ და შემდეგ საქართველოში მოვიგეთ და ვიყავით ბერლინში. ძალიან საინტერესო ბიზნესი გქონდათ, მინდა აღვნიშნო, ეს ბიზნესი ეხებოდა საპნებს, სადაც დამაღლული იყო სათამაშო, რომელიც მე მოტივაციას და ბავშვები დაებანათ ხშირად ეს ძალიან საინტერესო, როცა წავიკითხე, ძალიან დამაინტერესა და გამოხალისე. ჩართული ვიყავი რაღაც სამოხალისო აქტივობებში, სკოლის თვითმმართველობაში, ზაფხულში პრეზიდენტიც კი ვიყავი სკოლის. კვლევებში და სხვადასხვა აქტივობებში. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როგორ დაწერდა, როგორ საუბრება ამ ყველაფერზე, რომ რა მოგცა და რა შეგმატა როგორც პიროვნებას. კი, ნამდვილად იქ აინტერესებს შენი პიროვნება, იმასთან ერთად თქვათ, რომ შენ ხარ მაგარი, შენ სწავლაში იცი მაგრად ფიზიკა ან ქიმია, იმის გარდა შენ უნდა იყო ადამიანი, რომელიც დავამატებ ერთ რაღაცას, რომ უნდა მიახვედრო, რომ იმიტომ კი არ იყავი ამ აქტივობებში, რომ უბრალოდ აპლიკაციაში ჩაგეწერა. ანუ იმიტომ რომ მართლა გაინტერესებდა. რაღაც მოგცა და გამოადგები, აუცილებელია რომ უნივერსიტეტ შენს გამოადგე და მათი სახელი კი, მათ უნდა მიხვდნენ რომ შენ ხარ აბსოლუტურად გულწრფელი და არა ის რომ შენ ცდილობ რომ თავი მოაჩვენო როგორც ძალიან მაგარი კანდიდატი. რეალურად ხა რომ სიმართლე რო ითქვას, მათ არ უყვით მაღალი ქულები, მათ არ უყვით კარგი მოსწავლეები, მათ არ უყვით ბევრ აქტივობაში ჩართული ინდივიდუალური ადამიანები, იმიტომ რომ მათ იციან რომ ამას ბევრი კარგი მოსწავლე აკეთებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ამიტომ ისინი რასაც აფასებენ პირველ რიგში ეს არის გულწრფელობა და შემდეგ კიდევ რაღაც ცალკეული შემთხვევები. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში ეს იყო ხატვა და ზოგ შემთხვევაში ეს არის მუსიკა, ზოგ შემთხვევაში ეს არის სპორტი, ანუ კიდევ დამატებითი ნიჭი თქვა სწავლის დამაქტობების გარდა სად გაქვს და რაში ხარჯავ. ანუ ესეც ხშირ შემთხვევაში ძალიან დიდი პლუსია ხოლმე კონკრეტული აპლიკაციების შემთხვევაში. და ყველგან ესეც ცხოვრებაშიც ასეა, რომ ყოველთვის ვფიქრობ, რომ სწავლის გარდა არსებობს ძალიან ბევრი რაღაც, რომელიც უნდა გავაკეთო და უფრო გამოგვადგება შეიძლება რაღაც მომენტში, შეიძლება ყოველთვის სუდი ქულა, მაგრამ ვიყოთ რაღაც აქტივობით დაკავებული. და გადავიდეთ ახლა სხვა თემაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი გულშემატკივარი ვიყავდათ, ვინც ასე ვთქვათ, დაგაკვალიანათ ინფორმირებულობის პრობლემა ალბათ დამეთანხმებით შეიძლება ბევრმა თქვენმა კლასელმა თუნდაც მეგობარმა არ იცის რომ შეუძლია მიიღოს სადღაც დაფინანსება, არიან ძალიან ჭკვიანები, მაგრამ არ უცდიათ გაგზავნოთ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და თქვენი გულშემატკივარი ვინ იყო მოტივირებული რომ თქვენ მოხვედრილიყავით უნივერსიტეტში საზღვარგარეთ. მე დავიწყებ იმით რა თქმა უნდა, გულშემატკივარი მთელი ოჯახი ნათესავი მეგობრები, მოკლედ ბევრი ადამიანი იყო მასწავლებლის და ყველა. მაგრამ განსაკუთრებულად ვინც დამეხმარა და ვინც მოტივაცია მომცა იყო დეიდა ჩემი, იმიტომ თვითონაც საზღვარგარეთ ამერიკაში აქვს განათლება მიღებული და ნუ ის ინფორმაცია მომაწოდა რომ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი განათლების სისტემა და უნდა მეცადა და მე მთავარი რესურსი იყო ჩემთვის ინტერნეტი იმ მხრივ რომ აი ყველანაირი ინფორმაცია წერია თუ დაწყებული აპლიკაციების შევსების პროცესიდან რჩევები ესეებზე როგორ ჩავაბაროთ გამოცდა კარგად და ასე შემდეგ და ნუ ბოლო ეტაპზე სადაც ესეების რედაქტირებაა საჭირო და ასე შემდეგ დეიდა ჩემი დამეხმარა ნამდვილად. ჩემ შემთხვევაში მე აუცილებლად ნაღვნიშნო რომ ის იყო სკოლის დამსახურება, იმიტომ რომ ჩემ სკოლას ის სერვისი, სადაც ის სპეციალურად გვეხმარება ამ აპლიკაციების შედგენაში, გაგზავნაში და ასე რომ ჩემი აზრით და მადლობა მისთვის ჩემს სკოლას კიდევ ერთხელ მე მეცხრე კლასიდან რაც ჩავაბარე ჩემს სკოლაში ვიყავ ამ მხრივ ინფორმირებული.
რაც შეეხება პრობლემა მართალი ხათ არის ეს ინფორმაციის ნაკლებობა, განსაკუთრებით იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ინტერნეტზე მორგებული და რეგიონის თქვა ოჯახებს სინამდვილეში არ მიუწევათ ხელი ინტერნეტზე, ამიტომ ძალიან ძნელია რომ შეიძლება იმედიც გქონდეს, მაგრამ რეალურად ხელი არ გქონდეს მისაწვდომი ამ ინფორმაციისადმი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს პრობლემა არის. რაც შეეხება ჩემი გულშემატკივრები, რა თქმა უნდა მეც ახლა როგორც მე არ ვქნებ განსაკუთრებული და ეს იყო დედა ჩემი, მამა ჩემი, ჩემი და ჩემი ძმა, პატარა, ბაბუა ჩემი, ასევე მთელი სკოლა, მეგობრები, ასევე მეც ყველასთან ანუ ვინც იცოდა, რა თქმა უნდა, რომ მინდოდა ეს ამ უნივერსიტეტებში წასვლა. ხო, ან ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ახსენეთ ინტერნეტი, რაც ალბათ ყველაზე დიდი პრობლემაა და ასევე ყველაზე დიდი პლუსია 21 საუკუნის. გააჩნიათ ჩვენ როგორ გამოვიყენებთ და ხშირად მე ჩემ თავსაც ვუბრაზდები ხოლმე მიდავაღიარო, რომ აი რატო შევედი და რატომ დავხარჯე ის დრო, როცა შეიძლება რომ ინტერნეტში უკეთესი რამ გააკეთო და აი სწორედ ინტერნეტი შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. მე წინა გადაცემაში სტუმრად ყავდა გაცვლით პროგრამების ძალიან აქტიური გოგონა, რომელიც გაცვლით პროგრამებში თითქმის 4 წელია საზღვარგარეთ იმყოფება და მალეც ინტერნეტი ახსენა, დამხმარეთ და ინტერნეტიდან მოიძინა ყველაფერი, ასე რომ მოვუწოდებ ჩვენს თანატოლებს, რომ ინტერნეტი გამოიყენონ აი ასეთი სასიკეთო რაღაცებისთვის და სწავლისთვის, რაც თავია და განათლებისთვის. ვიცი არ გიყვარს კითხვა, მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ. მივიღეთ განათლება პრინსტონში, მივიღეთ განათლება პენსილვანიაში. როდის დაბრუნდებით საქართველოში? დაბრუნდებით თუ არა საერთოდ? როდის დაბრუნდებით? ალბათ არ ვიცით. საერთოდ ვაპირებთ თუ არა? და რა უნდა იყოს და რა უნდა გააკეთოს საქართველოს ისეთი რომ აქ დაბრუნდეთ. ანუ მე ეს დავუთ მაგალითად პასო. თქვი კიდევაც როცა ვლაპარაკობთ ორი ვარიანტია რა. ფიზიკა ძალიან რთული გამოსაყენებელია, იმ ხრო კი არის რა თქმა უნდა რესურსები საქართველოში, მაგრამ იმდენი არა როგორც სხვა საზღვარგარეთის ქვეყნებში და უფრო დიდი წარმატების მიღწევა შეიძლება იმუშაოს ისეთ ლაბორატორიებში მუშაობისას, როგორც არის CERN, NASA და ასე შემდეგ. ანუ ორი ვარიანტი არსებობს. ან უნდა შეიქმნას აქ რაღაც უკეთესი რესურსი, ან იქ უნდა დავაგროვო იმდენი კაპიტალი და გამოცდილება და ცოდნა და ასე შემდეგ, რომ მე თან შევძლო აქ რაღაცის შექმნა და დიდი იმედი მაქვს, რომ აქედან რომელიმე მოხდება. ხო, იმედი მაქვს, რომ მეც რაღაც ბაზა იქნება საქართველოში და ეს დაბრუნდებიან თქვენაირი ახალგაზრდები. რა ასაკიდან დაიწყეთ და რა ასაკიდან იცოდით საერთოდ, რომ უნდა გესწავლოთ საზღვარგარეთ და გინდოდათ, რომ გესწავლოთ საზღვარგარეთ, იმიტომ რომ სოფმა არ იცის ხოლმე და რაღაც ბოლო წელს მოუნდებათ ხოლმე საზღვარგარეთ. მე სხვათა შორის არც თავი მახსოვს პირველი კლასიდან, აი სულ მინდოდა, ეხლა რა თქმა უნდა ეკონომიკური პრისტონი არ ვიცოდი, ხა მოვიტყვები რომ თქვა რა პირველ კლასში მისმოდა ამდენი, ეხლა რა სისულელია, მაგრამ ის რაღაცა ოცნებად მართლა სულ მქონდა რაღაც წავსულიყავი. თუმცა ეს ჩემთვის ადრეს სწავლაზე მეტად უბრალოდ ის იყო ალბათ გარემო შეცვლის გამო, აი უცხოეთში წახვალ და ძალიან მაგარია, მაგით იყო ეს ოცნება. მაგრამ ჩემს ეს პლუსიც იყო ამაში, იმიტომ რომ რადგან ვიცოდი რომ სულ მინდოდა წასვლა განათლების მისაღებად საზღვარგარეთ, ხო, იმდენი გავაკეთე და მქონდა ის გეგმაში, რომ წავსულიყავი მაინც საბოლოოდ საზღვარგარეთ და იქ მიიღო განათლება და რაც შეეხება მერეზე დავამატებ აღნიშნულ მასთან ფიზიკა და ჩემი ეს სუსტად პრობლემა ეგ არის, რომ აქ თუ დაბრუნდები, აქ პროფესიულ განათლებაზე უფრო ადვილია, თქვა, სამსახურის წევნა ვიდრე ესაც საგმობრო განათლებაზე, იმიტომ რომ პოლიტიკა, ბიზნესი და თქვა მედიცინა ყველგან ამართლებს და შეგიძლია იქ მიიღო განათლება და დაბრუნდე და ჩემ შემთხვევაში მაგალითად რომ მაინტერესებს რაღაც სოციალურ მეცნიერებები და მე ეს ფიზიკა ესე შემთხვევაში რა თქმა უნდა ძნელია ჩამოხვიდე სწავლის დამთავრებისთანავე და პირდაპირ აქ თქვა დაიწყო შენი კარიერა, ხო? ამიტომ აუცილებლად იქ დააგროვა ყველანაირი ფინანსურიც და რა თქმა უნდა ცოდნის პოტენციალით მაქსიმალურად და იმით ბაზით დაბრუნდა. ხო და მოლოდინებს რაც შეეხება, მე როგორც ვიცი აგვისტოში მიემგზავრებით უკვე თქვენს უნივერსიტეტებში. რა მოლოდინები გაქვთ და რა გინდათ რომ გააკეთოთ? აი აუცილებლად გინდათ რომ მაგალითად, როდესაც დაამთავრებთ უნივერსიტეტში, ან სწავლის პერიოდში რომ რაღაც აქტივობა გააკეთოთ იმ უნივერსიტეტში, სადღაც გაიაროთ პრაქტიკა, რაღაც თუ არის ასეთი შიდა სამზარეულო რომ რა თქმა უნდა, ანუ ზოგადად უნივერსიტეტებს და მით უმეტესად კარგ უნივერსიტეტებს ძალიან ბევრი რესურსი აქვს სტაჟიორობის, კვლევის ჩატარების ასე და შემდეგ. ანუ რა თქმა უნდა ვაპირებ ამ კვლევებში ჩავერთო და რაც შეეხება ახლა უნივერსიტეტში კლას გარეშე აქტივობებს, ახლა ძალიან გატაცებული ვარ გენდერული თანასწორობის საკითხებით და იქ ძალიან ბევრი კლუბი არის, რომელიც ამ მუშაობებს და თემას ეძღვნება საერთოდ და ვაპირებ რომ აქტიური წევრი ვიყო ასეთი კლუბების. მე დავუმატებდი რომ პრინსტონსაც და თქვა პენსილვანიაში ამ შემთხვევაში ბევრი კარგი უნივერსიტეტიც კიდევ აქვს. თქვა გაცვლითი პროგრამები, მაგრამ არა როგორც ჩვენთან ხდება რომ მიდიხარ მთელი 2 წელი თქვა და მე უბრალოდ ჩამოდიხარ და ისევ აქ ამთავრებ, უბრალოდ ჩემ შეგიძლია წახვიდე სინამდვილეში ზაფხულში იმ ქვეყანაში სადაც აქვს და ჩემ უნივერსიტეტს მაგათ 50-მდე ქვეყანაში შეგიძლია წახვიდე და მე ყველაზე მეტად რაც მიმიზი და არის ის რომ მას აქვს ოქსფორდის უნივერსიტეტში ინგლისში გაცვლითი პროგრამა და მე აუცილებლად მინდა ერთი სემესტრი ნამდვილად ეს გამოვიყენო და წავიდე ოქსფორდში. და კიდევ ჩემთვის კარგი ის ჩემი აზრით პრინსტონში ის მისდევს ყველაზე ძალიან რომ მას აქვს ძალიან კარგი ხელოვნების ცენტრი, სადაც ყველა მიმართულებით ხატვა, მსახიობობა
განხილვობა, კინოს გადაღება, რეჟისორი ყველანაირი მიმართულებით აქვს ეს სხვადასხვა აქცენტები გაკეთებული და ესე ჩემი არის ძალიან მომგებიანი კლასგარში აქტივობების მხრივ. ძალიან კარგი, მე როგორც ვიცი შენ ხატავ და მინდა ამ განხრითაც გისურვო. წარმატება ალბათ ერთ-ერთი ფაქტორი ესეც იყო, რომ პრისტონი დაინტერესა, ეს ყოველთვის ეძებენ ხოლმე ასეთი უნივერსიტეტები საინტერესო ადამიანებს, ხელჩასაჭრის ადამიანებს, იმის გარდა რომ ყავს GPA-ები თქვა 4-დან 0 და ასე შემდეგ. მოკლედ, მე ის გადამჩენია რომ წარმატება გისურვოთ, რა თქმა უნდა, გაოცებული ვარ თქვენი мотивაციით, თქვენი მონდომებით, თქვენი მიღწევებით და დარწმუნებული ვარ რომ აი იქიდანაც პრინსტონიდან და პენსილვანიიდან ხშირად გავიგებ და ხშირად დაიწერება და მეც ვეცდები რომ ჩემს ეთერში გავაჟღერო ხოლმე როგორ მოხვდებით მაგალითად ოქსფორდში ან როგორ მიიღებთ ასეთ ლაბორატორიებში, კვლევებში მონაწილეობას. მე წარმატებას გისურვებთ, მადლობა მოგზაურობისთვის და მინდა რომ აი ჩვენი ახალგაზრდები, ჩემი თაობის 2 წლით ვარ სულ თქვენზე დიდი, ასეთი მონდომებულები ვიყოთ თითოეული ჩვენგანი და ასეთი წარმატებები გქონდეს და საქართველოს ვუსურვებ რომ შექმნას ისეთი გარემო რომ მივიღოთ განათლება საზღვარგარეთ და დავბრუნდეთ ამ ცოდნით, მოვახმაროთ ჩვენს პატარა ქვეყანას ეს ყველაფერი და ვრიალიზდეთ ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა ჩვენი ცოდნა მოვახმაროთ ჩვენს ქვეყანას. ჩემთან სტუმრად იმყოფებოდნენ მერი კართელიშვილი, პენსილვანიის უნივერსიტეტის სტუდენტი, მერიმ დაამთავრა კომაროვის საჯარო სკოლა, ზაზა ასათიანი პრინსტონის უნივერსიტეტის სტუდენტი. ძალიან სიამოვნებს ამ სტუდენტების გამოცხადება, რომელმაც დაამთავრა გივი ზალდასტანიშვილის ამერიკული აკადემია. მადლობა ამ სკოლებს იმისთვის, რომ აი ესეთი სტუდენტები და მოსწავლეები ყავთ და რა თქმა უნდა კიდევ ძალიან ბევრ კარგ მოსწავლეს ვუსურვებთ მათ. მე ის გადამჩენია რომ დაგემშვიდობოთ, გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალისო თქვენთან ერთად ვიქნები ძალიან საინტერესო სიახლეებით და ძალიან საინტერესო ადამიანებით, ასე რომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ ყოველ დღე. ნახვამდის.